მოგამოცდები მიმდინარეობს და ამდულად მიხარი რომ მიმდინარეობს წნარ ჩვენს გარემოში. ჰქონდა საშუალება რომ რამდენიმე ამბიტიანაც მისაუბრა, ნამდვილად მოყოფილები არიან, მეორე საგანსაგორებელი იყო აკადემიაში შეიძლება დამარების გამოსა დაიწყება. ეს პუნქტი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ძირითადად დავანდელი ინფორმაციით მათ საზღვარზე წარშიქმნის პრობლემები დახურებას სამოდელებს უკვე დარეგისტრირებული და სამშაბათის დაფასებზე რაც მოდულად შესაძლებელია და კარგია რომ ჩვენ თურქეთის უნივერსიტეტთან ზოგიერთი კომპიუტერის სწავლების აბიტურიენტები და სტუდენტები მათ აქვთ უკვე საერთო საზღვარზე მეტი სტუდენტები შეეძლებათ ამბობთ ძალიან მნიშვნელოვანი და მიხარია რომ არანაირი ტექნიკური შეფეთებებს მოგვიყენება და ყველაფერი როგორც ჩვენი აბიტურიენტებისთვის ასევე გამოცდილი აბიტურიენტებისთვის მიმდინარეობს განათლების მინისტრი ქალბატონი თამარ სარიგიძე იყო ჩამოსული ჩვენ ერთად დავათვალიერეთ მიმდინარეობა გამოცდილის როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი მთლიანად ანუ მინდა გითხრათ რომ არის რომში სიმშვიდე წნარად მიმდინარეობს ეს პროცესი და რაც შეეხება აფხაზეთთან გამოსულ ჩვენს თანამოქალაქეებს და ჩვენს ანუ აბიტურიენტებს ისინი მათი გადმოსვლის არანაირი პრობლემა არ არის როგორც საბჭოზე ისე აქაც ანუ პროცესებს აკონტროლებს თანამ მოგვიყენებს შესაძლებლობა გამოცდების ეროვნული ცენტრი და ეს რაც ყურია მისასალმებელია რომ ეს პროცესი მიმდინარეობს ღია გამჭვირვალედ და მშვიდად რაც ბავარია მშვიდად წნარად ის ისურვა პროცესი მიმდინარეობს მშვიდ ვითარებაში ბავარებს საქართველოს ემზადებოდი და იმედია ჩავირიცხები მოლოდინებიც ძალიან დიდია და ტესტებიც რომლებიც იყო ძალიან მარტივი იყო ქართულ ენაში და იმედია აქ ვერბალურშიც ძალიან მარტივი იქნება